ქალი ჩემთვის, რა ვიცი, ყველაფერია. შემიძლია მოკლედ გითხრათ და ქალს აი ეს სიამოვნება, ქალს სიამოვნებს მოფერება, სიყვარული, ეს ყველამ კარგად იცის, ყურადღება, რა თქმა უნდა, საჩუქრები, განებივრება, ყოველდღიური შეხვედრები, ყოველდღიური დაპატიჟება სხვადასხვა განსხვავებულ გარემოში, იმიტომ რომ ქალს თავი არ უნდა მოაწყინო ერთი და იგივე. ქალს არ უყვარს ერთფეროვნება. იმიტომ რომ თვითონ არის აი ქალს თვითონ აი ტორსს დააკვირდით და მიხვდებით რამხელა სილამაზეა და ამის გარდა აი როცა მას აბრუნებ ყოველთვის ახალ-ახალ ნაკვთებს, ახალ-ახალ სილამაზეს, ახალ-ახალ სიყვარულს და ახალ-ახალ უსასრულობას ნახულობ მასში. ყოველდღიური ურთიერთობა ქალისთვის არის იწყება ყურადღებით, მოფერებით, განებივრებით და აი ზუსტად იმ ხასიათით, რაც კომპონენტებით, რაც მე ჩამოვთვალე. არიან ოჯახები, რომლებიც ქალები, რომლებიც მხოლოდ სეირნობენ და მათ მეტი არაფერი არ აინტერესებთ. არიან, რომლებიც მხოლოდ გატაცებული არიან სუნამოს შეგროვებით, კოლექციონერებით, ასე რომ ვთქვათ. და აი ძალიან მრავალფეროვნად შეიძლება ამაზე ჩვენ ვისაუბროთ, იმიტომ რომ განსხვავებულები არიან ყველა, ირჩევს თავიანთ ცხოვრების გზას. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ეხლა მაღაზიაში ქალს, რომელიც ყველაფერი ერთად, ოჯახის ქალიც, ეს არის ძალიან იდეალური ვარიანტი, ოჯახის ქალიცაა, შემდეგ თავისუფალიც არის, იმისთვის, რომ და ბევრი დროს ნახულობს თავისუფალი დრო კარგად გაატაროს, იმოგზაუროს და ასე შემდეგ.